ზოგადად რას ნიშნავს საზოგადოებასთან ურთიერთობა? საზოგადოებასთან ურთიერთობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო სფერო, რომელიც დღეს ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია. იქიდან გამომდინარე, რომ დღეს კომუნიკაცია, განსაკუთრებით ორმხრივი კომუნიკაცია, არის ყველაზე საჭირო ნებისმიერი ორგანიზაციისთვის, საჯარო უწყებისთვის, ადამიანისთვის. ანუ ერთია, როდესაც ჩვენ ქმნი საუკეთესო პროდუქტს, საუკეთესო ხარისხს, და მეორეა, როდესაც ამის შესახებ გინდა გააგებინო იმ ადამიანებს, ვისთვისაც ეს ყველაფერი კეთდება, და მიიღო მათგან უკავშირი. აი, პროფესია, რომელიც უზრუნველყოფს ამ უკავშირს, არის სწორედ საზოგადოებასთან ურთიერთობა. რამდენად მნიშვნელოვანია PR მენეჯერის როლი კომპანიაში? PR მენეჯერის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპანიისთვის, იმდენად, რამდენადაც ის უზრუნველყოფს ერთგვარად კომპანიის იმიჯის სწორად მიწოდებას მოხმარებლისთვის ან საზოგადოებისთვის და რეპუტაციის შექმნას. ამიტომ ნებისმიერ ორგანიზაციას არ აქვს მნიშვნელობა, იქნება ეს კომერციული თუ საჯარო უწყება, აუცილებლად სჭირდება სტრუქტურა, რომელსაც ქვია საზოგადოებასთან ურთიერთობა, და ადამიანი, რომელსაც ქვია საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი. აი, ნათი, რისი თქმა შეგიძლია ტრენერების შესახებ? ამ პროგრამას უძღვებიან პირველ რიგში თავის საქმეში წარმატებული პროფესიონალები. ასევე იმ მიდგომაში, რომლითაც ეს პროფესიონალები საკუთარ ცოდნას და გამოცდილებას უზიარებენ მონაწილეებს. ინტერაქტიულ, მაქსიმალურ ჩართულობაზე ორიენტირებულ სასწავლო პროცესში. იმ საერთაშორისო და ადგილობრივ პრაქტიკულ кейსებსა თუ გამოცდილებაში, რომლითაც ჩვენი მონაწილეები პირდაპირ შედიან სფეროს სიღრმეებში, და ეს ყველაფერი არჩევა ზედაპირზე, ეს ყველაფერი ხდება მათი, ასე ვთქვათ, გამოცდილების ნაწილი. ასევე იმ საუკეთესო მხარეების წარმოჩენაში, რომელშიც ჩვენ ვეხმარებით ყველა მონაწილეს, და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ პროგრამის ფარგლებში ადამიანები სწავლობენ კომუნიკაციის ფსიქოლოგიას, ადამიანების ამოცნობის ხელოვნებას, მათთან სწორი ურთიერთობის დამყარების ხელოვნებას, და ზოგადად იდენტიფიკაციის უნარს იძენენ, ანუ უნარს, როდესაც შენ შეგიძლია მეორე ადამიანის თვალებით უყურო ნებისმიერ საკითხს, რაც ფაქტიურად კონფლიქტის მართვის კუთხით, ან ურთიერთობის, ძელვადიანი ურთიერთობის დამყარებისთვის არის ყველაზე უნიკალური საშუალება. ამ იარაღით, ამ ძალით აღჭურვილი გადის PR აკადემიიდან ნებისმიერი მონაწილე, რომელიც ჩვენს პროგრამას ესწრება. ყველა ის საგანი, ყველა ის მოდული, რომლითაც ჩვენ ამ პროგრამებს ვაკომპლექტებთ, რომლებიც საზოგადოებასთან ურთიერთობას უკავშირდება, არის მიზანმიმართული იმისათვის, რომ ადამიანი, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობს, თავისუფლად ფლობდეს ორმხრივი კომუნიკაციის ყველა ტექნიკას და თავისუფლად შეძლოს ეს პროცესი მაქსიმალური ეფექტიანობით განახორციელოს. რა გვეცოდინება პროგრამის დასრულების შემდეგ? პროგრამის დასრულების შემდეგ ნებისმიერ მონაწილეს, რომელიც გაივლის ამ პროგრამას, ეცოდინება სრულფასოვნად, ეცოდინება რა არის საზოგადოებასთან ურთიერთობა, რა როლი და მნიშვნელობა აქვს მას დღევანდელ თანამედროვე სამყაროში, რა უნდა აკეთოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტმა იმისათვის, რომ მისი კომპანია, ორგანიზაცია, თუ არა აქვს მნიშვნელობა ის სფერო, რაშიც მოღვაწეობს, იყოს წარმატებული. ჩვენ ვაძლევთ ჩვენს მონაწილეებს დავალებათ PR კამპანიის დაგეგმას, და ამ კამპანიის დაგეგმის პროცესში მათ უნდა გაითვალისწინონ კვლევის მეთოდებიდან დაწყებული ივენთით დამთავრებული ნებისმიერი ის ინსტრუმენტი იქნება თუ მოცემულობა, რომელსაც ამ კურსის განმავლობაში ისინი სწავლობენ, და შემდეგ წარმოგვიდგინონ ეს პროექტები, და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება უკვე სერტიფიცირება ამ ადამიანების. ყველაზე მთავარი არის ის, რომ უმეტესობა ამ პროექტების არის რეალური, ანუ ჩვენი მონაწილეები, თუ ისინი რომელიმე ორგანიზაციაში უკვე მუშაობენ, ან სტაჟირებას გადიან, ან უბრალოდ კარიერული წინსვლა სურთ, ისინი არსებულ кейსებზე, არსებულ სიტუაციაზე მორგებულ PR კამპანიებს გეგმავენ, რის ინტეგრირებასაც შემდეგ ახდენენ უკვე თავიანთ ორგანიზაციებში. და ბოლოს, რატო PR აკადემია? PR აკადემიაში უნდა მოხვიდე იმიტომ, რომ აქ გაქვს მაქსიმალური საშუალება იმისათვის, აღმოაჩინო საკუთარი პოტენციალი, გაიზარდო, გახდე უფრო თავდაჯერებული, მოძებნო სწორი გზა თვით რეალიზაციისთვის, და მიიღო ის, რისთვისაც ადამიანები ზოგადად ეძებენ სასწავლო კურსებს თუ პროგრამებს.